U ju është zë basë për mërë tanë, sot s'ka në mërë tanë nuk tjerë tërës, mos i ere o basë. U dërë që një mërë ti, molë të arake mërë ti jaris. Për një mërë ti jararis, u basë për mërë të mërë ti. Araris e kretë sot e mërë të mërë ti. E kretë sot e mërë të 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 Magram miskenit na Muhammed Azze, kamratim së këtë bëllat arkeba, të një samë paro. Miskenit na Muhammed Azze, bëllat arkeba zeca. Miskenit na Muhammed Azze, bëllat arkeba të fazë bo. Bëllë të një absolut të reqënës nga që mo. Ami do më qënës. E vëzë misi kënës na Muhammed Azze, misi këni leve vi. Qënës unë vitë sotet, misi të sosklot, misi të sundë kaut, misi të artë, da kovëllit dhej, kosmodi, madlijere bis dhe këmërtesin ashe. Rëgurë caru arundove i kotë. Madlijere për vikot gëmërtisin, ashe, amin. Gëmërtisit e bëda malë loba. Me minde të gëzga gizirë të uplisit gëda, erti të këntu i zalien, nësë lobi gavëzë minde vila parako, i gavim të sëllëze, da minde rëmë të gëndëll, të gësa e situa, së da gëmë të qavit të gulëshi, da vë të kohë gëmërës rëmë am situa, ta visi, më këvede për mu i tanës kovëli që ndëgani së kohë rëbashi. Qënë kërë dhe bëgë mërti situatë së kohërëbis nga mëllu bashi. Shetës barot sami ga vëzëvë lëpare gohë, qënë dzali janë këshirat, këllë dhe pikrop të aku këtërom, e se këba këk njere bas urës mënu adami janëb, sa da si jesu kada gebda, sa da dhese këllësia kada gebës, të jakë zhur pasë bubiro lësë kovëli, sa ratë këma unda, e këba e si madami janëb, së mëllëbit së dhes, anë këka në zë, urës mënu e bashi dadian, në cëllobri urës mëna gaqë, një atë hezëben, Dhe rëzësës ma të kada gjepë qënë gëmërtisit, ku a shëjës dhe ba qënë, u prometat pikrop tërëm es ma të heba. Magram, me minda gjithë këtë zërpa se besara martu ma të heba, magram, iman të rogur mbivi gëtë qënë gëmërtisit, ku a tavis droze. Anë të dhes rogur gëbulop të gëmërtisit, ku a shënë zgurëshi dhe qënë skore ba qi. Aman shëjës dhe ba, ze gavle në muakti nësëm të lijana qënë skore ba ze. Të rogur gak zëll dhe ba qënë skore ba. Të rogur vit gëbe qënë i zëcijeri ma misina që. E mi dorëm gëmërti situa, da mis da mirëcmena, da mi gëbulo ba gëmërti situa, isa qënë skore ba që. Amas këshirat gadam cëkëti, këshirat kjera kohë tës gadam cëkëti më nishtolu ba ukavija, qënë skore ba që. E mi dorëm gëmërti situa, Biblia gëla para gëba, e saris gëmët kise buli zëca që. Dhe e citraris erterti psalmon i labara kësërom, gëmërt ma tavi sakhelze me tad mua magla tavi si situa. Gëmërti patius mi e gëbës tavi si situas. Dhe e citkovel të omokuar i adami janë i albat, patius sem tavi si bagidan nga mosul situas. Rëgori situa ga mua mi si bagidan, si martle i këne bëjis, mareli qezave buli i këne bëjis, dhe rastavaria. Im situis patroni i këneva tuara is, romelis gamodis adamienis bagidan. Ama su ditesim një shtolo bak, ta umokuare da vashkatsi adamienis kohore bashi. Da e cit gëmërti, romelis si martlis mama, romelis ganas modis zurpase bo, kovel guari, sikete, kovel guari, da debiti da gëmërtis gan modis adamienis kohore bashi, tundas tu isebepshi, khasiatepshi. Es kuala peri uplis ganaris, tu adamieni mozgaleja, es kaloba uplis gan modis. Tu adamishi raime siketia, es siketis mama upalejaris. Ertadërti ramë, razë gëmërtis nga nërmodi, sësarit sot vë dhe borot e ba. Ta nërqeni, hoveli ketili, ta nërgzno ba, rëcmena, siharuli, siguaruli adamiane bisatmi, mocqale ba, hoveli ketili, razë adamiane zbune ba, shi da khasia që shëjz dhe ba, iko sërpase ba, ez gëmërtis nga nëmodis. Da gëmërti tavis situas, patius mija gebës. Gëmërti idhuis da gëmërti arshetsulis tavis situas. Gëmërti mocqale, gëmërti didebuli gëmërti aris da, masun darum dhevon del dhe sërpase ba. Qënës misë situas mi vëgët pativi. Im dorëm misë situa romëlis guasa uli qënës kohore bashi, adami janu bas. Misë situa romëlis guasa uli siketes, pati osne bas, ovel guar si martles. Misë situa romëlis gua uzqep qënë, qënës arsuls, qënës atsposhi lapare gosta, qënës momovels gua uzqep qënë. Misë situa romëlis mudmi u bazu gua lapare geba da, Saukunebis migma guahet dhe psikit, momawalshi. Misi situa zërpase për romelis gwiqs nisi muhi lavsta, qën i gulebi ju se barcmenit, amin? Tu e situa rikneba satanot dhe dapase boli, qën s'kore bashi, ditë zarmate bëbës nuello dhe bitë gëmërtisa ganë. Ditë zarmate bëbës nuello dhe bitë qën rom, qën s'kasia që da bune bashi që i të alos ragac. Ditë zarmate bëbës nuello dhe bitë mashin qën s'akure bashi, qën s'kovull të gjur s'kore bashi. Gëmërtis situa unda i kos pati mbige boli qën s'kore bashi, amin? E zitë, të rrëdisat, eklesia dhvikri me bëqen, eklesia, spirul eklesias, konda, aset i zlijeri midrekile ba, gëmërti situisat midom, isin i kovel dhe, i kribë bodnën kardakarë,
Tehnem pur, sikune moziareobashi, lotsvebshi da ert-erti ganmasqovebeli da aseti zlieri nishani pirveli eklesiis iqo is rom iseni motsikulta mozghurobashi mqvidrdebodnen qovel dghe. Rotsa motsikuli Pavle khadagebda ert khalaki Beroa iqo aseti beroelma morzmuneba vins irzmunes iudevelebma isini qovel dghe gulmodgine da archevnen tserilebs რომ დარწმუნებული იყვნენ მართალი იყო ის რასაც პავლე ელაპარაკებოდა მათ ანუ ღმერთის სიტყვისადმი მიდრეკილება ღმერთის სიტყვისადმი ერთგულება მისი მიღება ჩვენს გულებში და ჩვენს ცხოვრებაში ეს განსაზღვრავს ჩვენს მუდმივობას ამიტომ მინდა რომ ეს იგავი წავიკითხოთ ჩვენ ზურფასებოდა ეს იგავი ზუსტად იესომ გამოიყენა იმისთვის რომ ეთქვა თუ როგორ იქნებოდა მისი სიტყვა მიღებული ქვეყნიერებაზე მან წინასწარ გვაუწყა ჩვენ რისი მიხედვით და ჩვენ შეგვიძლია შევამოწმოთ ჩვენი თავები და ჩვენ ვისწავლოთ დღეს რაღაც აი ამ სიტყვისგან. მე მინდა წავიკითხო მარკოზის მესამე თავიდან, სადაც წერია ასეთი სიტყვები. ბევრ რამეს ასწავლიდა იგი იგავებით თავის მოძღვრებაში. ამბობდა: ისმინეთ, აჰა გამოვიდა მთესველი სათესად. თესვისა ზოგი გზის პირას დავარდა, მოვიდნენ ფრინველები და აკენკეს. ზოგი კლდოვანზე დავარდა, სადაც ბევრი მიწა არ იყო და მალე აღმოცენდა. ვინაიდან მიწა სიღრმე არ ჰქონდა, ხოლო მზე რომ ამოვიდა, დაჭკნა და რაკი ფესვი არ ჰქონდა გახმა. ზოგი ეკლებში დავარდა, გაიზარდა ეკლები და გააჩანაგეს იგი და მან ნაყოფი ვერ გამოიღო. ზოგი კარგ ნიადაგზე დავარდა და გამოიტანა ნაყოფი. აღმოცენდა, გაიზარდა და იმატა ერთი 30-ად, ერთი 60-ად და ერთი 100-ად. თქვა, ვისაც ყური აქვს სასმენად ისმინოს. Და როცა იგი მარტო დარჩა ზურფასებო მოწაფეებთან ერთად, მაშინ წერია ზურფასებო რომ იესომ დაუწყო ამიგავის ახსნა. თესველი სიტყვას თესავს, მე 14 მუხლიდან ვკითხულობთ. ისინი კი იმ გზის პირას არიან, სადაც ითესება სიტყვა. როგორც კი მოისმენენ, მაშინვე მოდის სატანა და იტაცებს მაშინ და თესილ სიტყვას. ანუ ესე იგი არის რომ აი ცოტა მე მგონი თარგმანში სიტყვა რაღაცა კლია. ანუ ისინი ვინც იმ გზის პირას არიან და თესილები მათზე წერია ზურფასებო რომ სადაც ითესება სიტყვა გზის პირზე ეს ის ადამიანები არიან სადაც მოისმენენ და მათეს სახარებაში წერია რომ ვერ გებულობენ რასაც ისმენენ მაშინ მოდის სატანა და იტაცებს მაშინ და თესილ სიტყვას. ასევე კლდოვანზე დათესილნი ისინი არიან, რომლებიც როგორც კი სიტყვას მოისმენენ, მყის სიხარულით მიიღებენ მას. მაგრამ ფესვი არ გააჩნიათ, თავის თავში და ხანმოკლენი არიან და როგორც კი დევნა გასაჭირი, დგება გასაჭირიან დევნა სიტყვის გამო, მყისვეს სტუნდებიან. სხვანი ეკალთა შორის დათესილნი ისინი არიან, რომლებიც სიტყვას მოისმენენ, მაგრამ ამ სოფლის საზრუნავი, სიმდიდრის სასტური და სხვა გულისხმანი მათში შესვლისას აშთობენ სიტყვას და იგი უნაყოფო ხდება. კეთილ ნიადაგზე დათესილი ისინი არიან, რომლებიც სიტყვას მოისმენენ და მიიღებენ და გამოაქვთ ნაყოფი ერთი 30-ად, 60-ად და 100-ად. უფალდიდება ამ სიტყვების ზურფასებო. ჩვენ ვხედავთ, რომ ამ სიტყვებში უფალი იესო ქრისტე, როდესაც ელაპარაკებოდა მოწაფეებს, წინასწარ იესო ქრისტე მათ აჩვენა, თუ როგორ იქნებოდა მისი სიტყვა მიღებული ქვეყნიერებაზე. და ვხედავთ ჩვენ, რომ აქ არის რამოდენიმე სახის ნიადაგი და ჩვენ აქედან აი ამ ტექსტიდან შეგვიძლია სამი ოდე ჭეშმარიტებაზე გავამახვილოთ ყურადღება. პირველი ზურფასებო, რომ ადამიანის მოქცევა და ნაყოფის მოტანა დამოკიდებულია იმაზე, თუ ადამიანი როგორ გამოეხმაურება ღმერთის სიტყვას. ჩვენ ამ ტექსტზე კიდევ ვილაპარაკებთ, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ რამოდენიმე ნიადაგი, აქ 4 ნიადაგი, აქედან ზურფასებო სამი ნიადაგი იყო ფაქტიურად უნაყოფო, რომელმაც ბევრი ნაყოფი ვერ გამოიღო და ზოგმა საერთოდ ვერ გამოიღო. მხოლოდ ერთი ნიადაგი აღმოჩნდა, რომელიც ნაყოფიერი იყო. ამიტომ პირველი ჩვენ რაც აი ამ გაკვეთილიდან და აი ამ ტექსტიდან უნდა ვისწავლოთ არის ის, რომ ადამიანის მოქცევა და ის, რომ ადამიანის ცხოვრება იყოს ნაყოფიერი და იყოს კურთხეული მისი ცხოვრება და რომ შეძლო შენ ღმერთისთვის რაღაცის კეთება და ნაყოფების მოტანა დამოკიდებულია იმაზე, თუ შენ როგორ გამოეხმაურები ღმერთის სიტყვას. როცა ჩვენ ვისმენდით ღმერთის სიტყვას, მინდა გითხრათ ზურფასაზღაურად დადებო, როცა მოიტანეს ჩვენამდე სახარება, თუ შენ დღევანდელ დღეს ნაყოფიერი და წარმატებული ხარ, ეს იმის ნაყოფია, რომ შენ თავის დროზე სწორედ გამოეხმაურე ღმერთის სიტყვას.
რომ შენ თავის დროზე სწორი რეაგირება მოახდინე ღმერთის სიტყვაზე. ისინი ვინც ვერ გებულობენ ღმერთის სიტყვას, იმიტომ კი არ ვერ გებულობენ ზრუფასებო, რომ მართლა არ ესმით რაზე მიდის ლაპარაკი. ეს არის ის ნიადაგი, სადაც ადამიანებს არ უნდათ ღმერთის სიტყვის მიღება და მისი მოსმენა. Ანუ პირველი რაც ჩვენ უნდა ვისწავლოთ აქედან, რასაც ხედავთ, შენი ცხოვრების ნაყოფიერება და მოქცევა უფლისკენ დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ გამოეხმაურები შენ ღმერთის სიტყვას. Შეიძლება ვთქვათ, ეს ეხება ახალმოსულს, მარტო ახალმოსულზე ვლაპარაკობ. Თუ შენობა წლების განმავლობაში ეკლესიაში ხარ, შეიძლება შენ თავში დღეს აღმოაჩინო, რომ შეიძლება გზის პირზე დათესილი არა ხარ, მაგრამ სხვა ნიადაგზე დათესილი ხარ. Ამიტომ დღეს ჩვენ გვმართებს, რომ ყოველ დღე თითქმის წლები გავიდა, რაც ვირწმუნეთ, ჩვენ ყოველთვის უნდა შევამოწმოთ ჩვენი თავები, ჩვენი გული, როგორი ნიადაგი ხდება. ეს ის კი არ არის ზრუფასებო, რომ ასეთი ნიადაგი იყო ჩვენს გულში, ასეთი ნიადაგი რჩება ცხოვრებაში. ნიადაგი მუშავდება ზრუფასებო. ნიადაგი შეიძლება შეცვალო. ნიადაგში შეიძლება ჩადო შრომა, ჩაყვარო ოფლი და თუ ის უნაყოფოა, ნაყოფიერი გახადო შენ. Ამ ყველაფერს იმიტომ გველაპარაკება ჩვენ უფალი ზრუფასებო, რომ ჩვენ დღეს რაღაც დასკვნები გამოვიტანოთ. თუ თავის დროზე შეიძლება არ იყავი შენ გზის პირზე დათესილი, შეიძლება თავის დროზე შენ მიიღე ღმერთის სიტყვა, მოდი ხარ დღევანდელ დღემდე, მაგრამ გადის წლები და შეიძლება შენი გული სხვანაირ ნიადაგად იქცა. შეიძლება შენი გული იქცა იმ ნიადაგად, რომელიც არის კლდოვანი, სადაც მიწა ცოტაა. შეიძლება შენი გული იმ ნიადაგად იქცა, სადაც ეკლები არის. Და შეიძლება შენი გული ის ნიადაგი არის, სადაც დღესაც მოდის ნაყოფები, ზოგს მოაქვს 30, ზოგს 60, ზოგს 100, აქაც შეიძლება განსხვავება იყოს. ამიტომ ჩვენ დღესაც გვმართებს შემოწმება, როგორ ნიადაგად იქცა ღმერთო ჩემი გული. რა შეიძლება ჩემს გულში დღეს კეთილი მოვიდეს შენგან. ამიტომ ზურფასო, ძმაო და დაო, ეს გვეხება ყველას. თუ შენ დღეს პირველად ხარ შემოსული ამ დარბაში, პირველად ისმენ ღმერთის სიტყვას, ან მოახლოებული ხარ, მეორედ ხარ, მესამედ ხარ, იცოდე, დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ გამოეხმაურები ღმერთის სიტყვას. თუ შენ არ გაინტერესებს დღეს ეს შეშმარიტება, რაც გესმის შენ, და არ გინდა ის გაიგო და მიიღო, ზოგიერთი ადამიანი ზურფასებო კეტავს თავის გულის კარებს. ისიც ერთხელ როაკვირდებოდი ზრუფასებო და მე რა შემდეგ სხვებმაც დამიმოწმეს, პირველად როცა შევხვდი იეჰოვას მოწმეებს და როცა ველაპარაკებოდი, იცით რა, მარტო გადართული იყო ის ადამიანი, რომ ჩემთვის ელაპარაკა. როცა მე ვიწყებდი ლაპარაკს, უყურებ და იცით, თითქოს ჩაეკეტა მას გონებაც ყველაფერი და კი არ მისმენს, აი მისი გონება სხვაგან არის. და შემდეგ ვითხრეს, რომ დიახ, ზოგიერთებს ასეთი ტაქტიკა ჰქონიათ, რომ ის უნდა გელაპარაკოს, მაგრამ შენ როცა ელაპარაკები მას, ის სპეციალურად კეტავს თავის გონებას, რომ არაფერი შევიდეს მასში. ზურფასებო, ეს ეშმაკის ტაქტიკა არ მინდა გითხრათ. დღეს მრავალი ადამიანი, ვისაც ეს მის უფლის სიტყვა, იცით, გულში ხვდება უკვე შიგნით, რომ რაღაც ხდება მის ცხოვრებაში, რაღაცა გარედან ეხება მას და იცით, ბევრი ადამიანი შეგნებულად იმის გამო, რომ არ უნდა უფალი, არ უნდა მისი სიწმინდე, მისი სიტყვა, კეტავს თავის გულს. არა ეს ასე არ იქნება, არა ესენი რაღაცას ლაპარაკობენ, მე ჩემი მამა პაპური მირჩევნია, არა ის უფრო მართალია და იცით, კეტავენ ადამიანები გულს და მაშინ მოდის ეშმაკი, როგორც ფრინველები დააკენკავენ იმ ნაყოფს, რომელიც დათესილი არ იმ თესლს და იმ სიტყვას შენ ცხოვრებაში ნაყოფის მოტანა არ შეუძლია. მაგრამ ამიტომ ზურფასო ადამიანო, თუ დღევანდელ დღეს პირველად შემოსული ხარ შენ, ნუ დაკეტავ შენი გულის კარებს ღმერთის სიტყვისთვის. თუ რაღაც ბოლომდე არ გესმის კიდეც, უთხარი უფალო, შენ ხო იესო, ჩემი ღმერთი ხარ. მე მინდა შენი შევისნო, მე მინდა შენი გავიგო, გახსენე შენი გული. ავაზაკსაც ბევრი რამე არ ესმოდა ჯვარზე, მაგრამ როცა ამ სიტუაციას უყურებდა და იესო ქრისტეს ტანჯვას, სამებას უყურებდა, როცა ეს ყველაფერი ავაზაკს მაღლა მან თავისი გონება არ ჩაკეტა. მეორე ავაზაკის გონება დაკეტილი იყო. ის გოლგოთის ჯვარზე ზრუფასებო ლანძღავდა იესოს და ეუნებოდა, შენ თუ ღმერთის ძე ხარ, ჩამოდი, გვიხსენი ჩვენ. რა იცოდა იმ ავაზაკმა, იმ ავაზაკსაც ჰქონდათ რაღაცა მოსმენილი იესოზე, რომ ის ღმერთის ძე დასაღებდა თავს, რომ ის გააკრეს მასთან ერთად ჯვარზე და ლანძღავს, თუ შენ მართლა ღმერთის ძე ხარ, ჩამოდი. მაგრამ მეორე ავაზაკს არ გაუქვავებია გული და მისი გონება არ დაკეტილა. მანაც ის მოისმინა, რაც მის მეგობარ ავაზაკს ესმოდა, რომ იესო იმისთვის იყო ჯვარცმული, რომ ღმერთის ძე დაღიერებდა თურმე თავს. მაგრამ იმ ავაზაკმა იცოდა იესომ რამდენი კარგი საქმე გააკეთა. იმ ავაზაკმა იცოდა, რომ იესოს არ მიუძღოდა ბრალი არავის წინაშე და მის გვერდით იყო ჯვარცმული ისიც. მიუტრიალდა მეორეს და ეუნება, ნუ თუ არ გეშინია შენ ღმერთის.
ჩვენ ჩვენი დანაშაულის გამო ღირსეულად მოხვდით აქ, მაგრამ ამგაც არაფერი არ დაუშავებია. Და იმის გამო, რომ მან თავისი გონება არ ჩაიკეტა და გული გახსნა, იესო მისმინა ჯვარზევე. Და როცა მან უთხრა, უფალო გამიხსენე შენ სასუფეველში, იესო უთხრა, დღესვე ჩემთან იქნები სამოთხეში. Ამენ. ღმერთს დიდება და მადლობა. Ამ სიტყვაში იესომ ძალიან ბევრ კითხვას გასცა პასუხი და ერთ-ერთი კითხვა ის არის, ზურფასო ძმაო, დაო, დღეს ქვეყნიერება და ეშმაკი გვთავაზობს ხშირად და გვეუბნება, არ არის სამარისიკი ცხოვრება, არ არსებობს ცხოვრება იქით, მოკვდები ჩემი სული ამოა, ჩემი გვამი სადაც გინდა იქ დაასაფლავონ. Არის ასეთი სწავლება, არის სწავლება, რომ ადამიანი რო კვდება, მისი სული იძინებს, იქ ვერაფერს ვერ გზნობს ადამიანი. Ბოლოს ზოგიერთები მასაც ამბობენ, რომ ჯოჯოხეთი არ არსებობს, ღმერთი არ გაიმეტებს სოდვილებს. ძირფასება, იესომ პასუხი გასცა ამ კითხვებს და მან თქვა, დღესვე ჩემთან იქნები სამოთხეში. იესო თუ ცოცხალია, ის ავაზაკი ცოცხალი არის, ამინ. Და ისეთ ბიბლია გველაპარაკება, მე ღმერთი ცოცხლების ღმერთი ვარ, არ ვარ მკვდრების ღმერთი, ამბობს უფალი, იმიტომ რომ ღმერთთან ყველა ცოცხალი არის. ღმერთს დიდება ამისთვის. ამიტომ ზურფასო ადამიანო, დღეს როცა გესმის უფლის ხმა, ნუ გაიქვავებ გულს, არსებობს სამარისიკი ცხოვრება, არსებობს ის, სადაც უფალი არის, არსებობს სულების სამკვიდრო ადგილი, სადაც ადამიანები თავიანთი სიკვდილის შემდეგ წარსდგებიან, მართლები იესოს წინაშე წარსდგებიან, ხოლო უმართლონი ისინი სატანჯველში მიდიან. ამას ლაპარაკობს ქრისტიანული სარწმუნოება. ეს არ არის 50-იანული სწავლება, ეს არ არის პროტესტანტული სწავლება. ამას აღიარებს ზურფასებო პროტესტანტიზმის მართლმადიდებლობას და თითქმის ყველა ქრისტიანული კონფესია, რომ ადამიანი წარსდგება ღმერთის წინაშე. Ამენ. ამიტომ დღეს შენ გახსენი შენი გული ღმერთის სიტყვისთვის და უთხარი, იესო, შენ თუ ცოცხალი ხარ, შენ თუ მოკვდი ჩემი გულისთვის, შენ თუ ჩემგან რაღაცას მოითხოვ დღეს, მე ვინანიებ შენ წინაშე, მე მინდა ჩემი ცხოვრება შენ ჩაგაბარო, მე მინდა შენ იყო ჩემ ცხოვრებაში, მოქმედ და დიდებული, ამენ. Უფალს დიდება ამისთვის. მეორე ნიადაგი ზურფასებ, მეორე ჭეშმარიტება რაც ჩვენ უნდა ვისავლოთ, რომ პირველი იყო ის, რომ ადამიანის მოქცევა უფლისკენ და მისი ნაყოფიერება დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ რეაგირებას მოახდენს ღმერთის სიტყვაზე. როგორ რეაგირებასაც დღეს მოახდენ, ასე გაგრძელდება შენი ცხოვრება. თუ შენ დღეს მოინანიებ, უფალი მონანიების შემდეგ ახალგზას გასავლის და გაცნობებს. თუ შენ მორწმუნე ხარ უკვე და რაღაცას მიხვდები და შეცვლის შენ ცხოვრებას, უნაყოფობოდან ნაყოფიერებაში გადახვალ შენ. ღმერთს დიდება ამისთვის. მეორე ზურფასებო ჭეშმარიტება, რასაც ხვედავ ჩვენ, რომ ქვეყნიერება სხვადასხვანაირად მოახდენს რეაგირებას სახარებაზე. ზოგიერთი, როგორც უკვე აღნიშნეთ, ვერ გაიგებს მას, იმიტომ რომ არ უნდა მისი გაგება. ზოგიერთები ზურფასებო ირწმუნებენ გადასარჩენად, მაგრამ ხედავთ, რომ მოგვიანებით ისინი გადავარდებიან. მაგრამ იქნებიან ისეთებიც, ვინც რწმენა შეინარჩუნებს და მრავალ ნაყოფს მოიტანს. Და მესამე, რაც უნდა დავინახოთ ჩვენ, რომ ღმერთის სიტყვის მტრები არიან სატანა, ადამიანის სხეული და ქვეყნიერება ზურფასებო, ქვეყნიერული საზრუნავი, სიმდიდრე, სასტური, გულისტქმები, რაც დღეს გვხვდება, ეს ყველაფერი ღმერთის სიტყვის მტერი არის ზურფასებო. Ამიტომ კიდევ ერთხელ მიმეორებ, ამ ტექსტში ჩვენ უფალი გვასწავლის სამ ჭეშმარიტებას. Პირველი, რომ ჩვენი ნაყოფიერება და უფლისკენ მოქცევა დამოკიდებულია იმაზე, თუ ჩვენ რა რეაგირებას მოახდენთ ღმერთის სიტყვაზე და როგორ მივიღებთ მას. მეორე, რასაც ამ ტექსტში ვხედავთ ჩვენ, არის ის, რომ ქვეყნიერება სხვადასხვანაირად მოახდენს რეაგირებას მის სიტყვაზე. ზოგი ჩაკეტავს თავის გონებას, ვერ გაიგებს, იმიტომ რომ არ უნდათ მისი გაგება. ზოგიერთები ირწმუნებენ გადასარჩენად, მაგრამ რაღაც პერიოდის შემდეგ გადავარდებიან გზიდან, მაგრამ იქნებიან ისეთებიც, რომლებიც მიიღებენ უფლის სიტყვას და იქნებიან ნაყოფიერები. Და მესამე, რასაც ეს ტექსტი გვასწავლის ჩვენ, რომ ღმერთის სიტყვის მტრები არიან სატანა, იმიტომ რომ წერია, მოდის სატანა და იტაცებს სიტყვას, ასევე ქვეყნიური საზრუნავი, სიმდიდრე, განცხრომა და ადამიანის სხეული თვითონ, რომელიც ეწინააღმდეგება ღმერთის ნების აღსრულებას. Ანუ ესენი არიან ღმერთის სიტყვის მტრები. Მოდი ახლა ცოტა უდანი ვილაპარაკოთ ჩვენ, ვინ არიან გზის პირას დავარდნილები. გზის პირას დავარდნილები, როგორც უკვე აღნიშნებენ ნაწილობრივ, კიდევ გავიმეორებ, ესენი არიან და სიმბოლირებენ მათ, ვინც მოისმინეს ღმერთის სიტყვა, მაგრამ მოისმინეს როგორ? ზედაპირულად. მათ არ მისცეს უკვე, როგორც თქვი, ადგილი გულში ღმერთის სიტყვას, მათ არ უნდათ, რომ მოისმინონ, დაეთანხმნენ, რომ ეს სიტყვა შევიდეს მათ ცხოვრებაში და ეს სიტყვა ზედაპირულად მოსმენილი, რომელიც ზედაპირზე ვერ რჩება,
ეშმაკსანდროს არ უჭირს რომ ეს სიტყვა მოიტაცოს ადამიანის გონებიდან. ადამიანი გავა აქედან, მიავიწყდება ყველაფერი, რაც მოისმინა, დამთავრდეს ყველაფერი, თუ შენ მორწმუნე ხარ. Decit ასეთი ადამიანები მინდა გითხრა ძურფასებო, აქ უფალი ასევე ლაპარაკობს, რომ შეიძლება ადამიანი ნახევრად მოქცეული იყოს ასე სიტუაციაში. Შეიძლება ის ეკლესიაშიც დადიოდეს. Სამწუხაროდ შეიძლება ძურფასებო ის ეკლესიის წევრიც გახდეს. Ეს შეიძლება ეკლესიის რაღაც ის იყოს მინუსი იყოს, რომ თავის დროზე ვერ განსაზღვრა, ვერ იშრომა, ასეთი ადამიანი შეიძლება აღმოჩნდეს ეკლესიაში. Მაგრამ ისეთ რა არის, რომ ასეთი ადამიანები მთლიანად თავიანთ გულს იესოს ვერ მიუძღვნიან, რომ იესო მოქმედი იყოს მათ ცხოვრებაში. ასეთი ადამიანები მოდიან შეიძლება რაღაცის გამო, ისმენენ სიტყვას ზედაპირულად და რამდენჯერ ყოფილა, მოდი ყველა ჩვენს გულებში ჩავიხედოთ. Ეს შეიძლება ნებისმიერ ჩვენ დაგანს მოუვიდეს. Შეიძლება ამ ნიადაგზე დათესილი არც ახარ, მაგრამ ცხოვრების პრობლემებმა შეიძლება მოიტანოს, რომ მოხვედი მსახურებაზე, შენი ფიქრები სხვაგან ტრიალებს. Მიდის ქადაგება, მაგრამ რაღაცნაირი შენი გონება, შენი გული ჩაკეტილია, რომ ეს სიტყვა მიიღო. Როცა წახვედი მსახურებიდან, შენს გულში საერთოდ აბსოლუტურად არაფერი არ დარჩა. Შეიძლება გონებით რაღაცა გახსენდეს. Მაგრამ შენს გულში არაფერი არ დარჩა. ის რაც მსახურებაზე იყო ნათქვამი. ეშმაკს არ უჭირს, თუ კი შენ ზედაპირულად რაღაცას მოისმენ, ის სიტყვა მოიტაცოს და წავიდეს შენი ცხოვრებიდან. ძვირფასად მოვადადებო, ჩვენ უნდა გქონდეს ერთი კარგი ტრადიცია ეკლესიას. Არიან ეკლესიები, სადაც ეს კარგი ტრადიცია გააჩნიათ, მაგრამ ჩვენთან ნაკლებად არის ეს ტრადიცია, რომ ადამიანებს არ დააქვთ ძვირფასებო სახარებები მსახურებაზე და ბიბლიები. ადამიანები არ მოდიან მსახურებაზე თავიანთი საწერით და თავიანთი ბლოგნოტებით, რომ მოინიშნონ ადგილები რაზებიდის ქადაგება, მოინიშნონ მთავარი ეს აზრები და როდესაც ადამიანები მიდიან სახლში, ვისაც ეს კარგი ტრადიცია აქვს, სახლში ისინი ჯდებიან და კიდევ ერთხელ საღამოთი, როცა მიხვედი მსახურებიდან, გადაავლე თვალი და აღდგა, შენში ბევრი რამ, ის რაც მსახურებაზე იყო და უფალმა შენს გულში კიდევ გაიმეორა იქ, სახლში როდესაც იყავი შენ. ისეთ ზედაპირული მოსმენა, თუმცა სიტყვა ზედაპირულად რჩება ადამიანის გულში, მას იტასებს შეშმაკი. ვინ ის უფალმა რამდენი კარგი რამ ილაპარაკა ადამიანთა ცხოვრებაში და მინდა უბრალოდ აი დამერწმუნეთ, დაბეჯეთ ამ სიტყვაში მე არ ვცდები, როცა ვამბობ, როცა მე ვაკვირდები დღეს, რასაც ლაპარაკობენ ეკლესიაში, როცა ხშირად გადავხედავ ხოლმე კიდევ არის ჩანაწერები ჩვენი ეკლესიის მსახურებების და ქადაგებები ჩვენი ეკლესიის საიტზე, როცა შიგადაშიგ შევდივარ და უსმენ სხვადასხვა მოქადაგეებს, ისეთ ერთ რამეში ვწმუნდები, უფალი ძალიან ბევრს ელაპარაკება ეკლესიას და რაც უფრო მეტი გვესმის, უფრო მეტი პასუხი მოგვეთხოვება. მე მინდა ყველა მორწმუნეს უთხრა დღეს პირველ რიგში, უფალი ბევრს გველაპარაკება, უფალი ელაპარაკება. ეხლა ძურფასებო, რა მინდა გითხრათ, ისეთ შეიძლება ადამიანები მოდიან და არიან ასეთი ადამიანები, მოვლენ ჩამოჯდებიან კარებთან, შეიძლება ზოგმა შიგნითაც არ შემოიხედოს, დერეფანში იყოს, ან შეიძლება სადღაც თავისთვის ერთ კუთხეში იყოს მიყუშებული, რომ ვთქვათ, და შეიძლება ის სულაც არ ფიქრობს, რომ ღმერთს რაღაცა აქვს შენთვის სათქმელი. ადამიანები გადაეჩვენენ იმას, რომ იმდენად რომ უსარგებლონი არიან და ღმერთს არ შეუძლია, არ უნდა მათი რაღაც მოქმედება, რომ ისინი არ ფიქრობენ ამაზე. მაგრამ მე მინდა დღევანდელ დღეს გითხრათ ყოველ ადამიანს, თუნდაც პირულად შემოსულ ადამიანს, თუნდაც იმ ადამიანებს, რომლებიც უკვე მორწმუნენი არიან, დღეს როდესაც მოხვედი ამ დარბაში, სადაც არ უნდა იჯდე შენ, სუკუთხეში რომ იჯდე, იცოდე, უფალ შენთვის სიტყვა აქვს სათქმელი ყოველთვის. შეიძლება წლების განმავლობაში დადიხარ და დიდი ნაყოფები არ მოგიტანია, უფალს უნდა რომ შენ ნაყოფიერი იყო. ამიტომ როდესაც მოდიხარ მსახურებაზე, იჯექი, ისმინე და შენ დაიჭერ სიტყვას, რომელიც სიტყვაც იქნება უშუალოდ შენს მიმართ მომართული და შენ იქნები არა უნაყოფო, მაგრამ იქნები ნაყოფიერი. მოდი ყველამ თქვათ, ღმერთს უნდა რომ მე ნაყოფიერი ვიყო. ჰალელუია. ღმერთს უნდა ნაყოფიერი ვიყო ჩვენ. მნიშვნელობა არ აქვს, ახალგაზრდა ხარ, ბავშვი ხარ, მოზარდი ხარ, ხანშესული ხარ, მოხუცებული ხარ. ხშირად მოხუცებულებს ფიქრობენ, მე რაღა შემიძლია შვილო, ძალიან ბევრი შეგიძლია. ცუდი შეგიძლია და კარგი შეგიძლია. ყველა შეგვიძლია რაღაც ისკეთება. მთავარია იქით საით მიმართავთ ამ ენერგიას. უფალს უნდა რომ ჩვენ ნაყოფიერები ვიყოთ, ამიტომ მოусმინე ღმერთის სიტყვას. ღმერთს დიდება ამ სიტყვისთვის.
Ანუ ესე იგი რა, როგორც უკვე აღნიშნე, რომ შეიძლება ეს ადამიანები იყვნენ ის ადამიანები, რომლებსაც ზეციდან შობაც არ მიუღია. Რაოდენ სამწუხაროდ არ უნდა იყოს. Როცა ეკლესიაში მოდიან ადამიანები, ესეთ ჩვენ ხშირად რითი კმაყოფილდებით, როცა ადამიანები გამოდიან, თავი ჩააბარა მან. Ვილოცოთ მასზე. Და არიან მახლოს ადამიანები, რომლებიც წრფელად აბარებენ თავს. Მაგრამ არიან ადამიანები, უბრალოდ გამოვიდა და საერთოდ აზრზე არ არის. Თავი ჩააბარა, ვილოცეთ. Შეიძლება ჩვენ გაგვიხარდა კიდეს, მაგრამ წავიდა და უკან აღარ მოტრიალებულა. Ну, ხო, მოხდი სადღაცას იყო ესეთი რაღა. Საერთოდ აზრზე არ არის. Მაგრამ ისეთ რა, შეიძლება იყოს ესეთი მომენტიც, რომ რაღაცის გამო მან გააგრძელა სიარული. Ან შეიძლება რაღაცა სიტუაცია შეამოვნოს, ვიღაც მეგობარი ყავს ეკლესიაში. Ან სხვადასხვა მიზეზები შეიძლება იყოს. Შემდეგ მოისმინდა, რომ საჭირო არის, რომ აგერ ინათლებიან. Მე ვიცი ასეთი ადამიანები. Მოდი მეც მოვინათლები, იმიტომ რომ იბაძა სხვას. Და ისეთ რა ზრუფასებ ასეთი ადამიანები შეიძლება ცნობით დადიოდნენ და ზეციდან შობილები არ იყვნენ ისინი. ის განცდა ზეციდან შობარასაც ჰქვია, როცა ღმერთის სული შეეხო ადამიანის სულს და ადამიანმა მოინანია წრფელად, მიხვდა თავის განვლილ ცხოვრებას. ეს განცდა მასში არ ყოფილა. ასეთი ადამიანები ხანმოკლენი არიან. ეშმაკი მოდის და იტაცებს ყველაფერსაც მათ გულში ითესება, ყველაფერი, აბსოლუტურად არაფერი მათ გულებში არ ჩებათ. ამიტომ ზრუფასებო ღმერთმა დაიფარო ზრუფასებო, ყველა ადამიანი ამ მდგომარეობისგან და ეკლესია ასეთი ადამიანებისგან. ეკლესია შედგება ზეციდან შობილი ადამიანებისგან. ამინ. უფასდიდება ამისთვის. შემდეგში ჩვენ ხედავთ ზრუფასებო, კიდევ ორ ნიადაგს. ამ ორ ნიადაგში ჩვენ ხედავთ უფრო წმენის ხანმოკლეობას. ეს იყვნენ ის ადამიანები, იესოს განმარტებით ჩანს, რომლებმაც ირწმუნეს. ანუ ესე იგი რა არის, რომ მაცხოვრებაში იყო მომენტი, როცა წრფელად მიიღეს სიტყვა. რაღაც პერიოდში შეიძლება მათი ცხოვრება კარგად მიდიოდა, მაგრამ ჩვენ ხედავთ, როცა მაცხოვრებაში მოვიდა შემდეგ გასაჭირი დევნა ან სტუნებები, მათ ვერ გაუძლეს ზრუფასება. ესეთი არიან კლდოვანზე დათესილები. იესომ თქვა, რომ კლდოვანზე დათესილი ის არის, სადაც დავარდა თესლი. და კლდეზე, კლდოვანზე დასა იქ მიწა არ იყო ცოტა, ბევრი. ანუ თხელი ფენა იყო მიწის. ამ ნაკოფმა უცბად, შეიძლება ვთქვათ, აღმოცენდა, ამოვიდა ნაკოფი, მაგრამ ფესვები ღრმად ვერ გაიდგა თავში მან. იმიტომ რომ მიწა თხელი ფენისა იყო და იმ მიწაში ვეღარ გაიდგა ფესვი მან. ამ დროს რა მოხდა? ამოვიდა მზე, როცა დააჭირა, დაჭკნა ეს ნაკოფი. იესომ თქვა, ეს ის ხალხი არიან, რომლებმაც სიხარულით მიიღეს სიტყვა, ნახეთ? სიხარულითაც მიიღეს სიტყვა. Да ისეთ რა არის, რომ ჩვენ ხედავთ, მაგრამ მათ მიიღეს ეს სიტყვა, მაგრამ ღრმად არ აქონდათ მათ ფესვი გადგმული თავში. მათ მიიღეს ღმერთის სიტყვა. მოინანიეს კიდეც. მაგრამ ისეთ ერთი რამ არის, უფასო, რაზეც მინდა გაომახვილო ყურადღება. ღრმა ფესვი არ ქონდათ მათ თავში. ჩვენ ხშირად გვიხარია, ადამიანებმა ირწმუნეს და სიხარულით გაბრწყინებულები მოდიან. თუ სიხარული დგას ადამიანი აქ, ეს არ არის იმის დამადასტურებელი, რომ ის ბოლომდე დარჩება ზრუფასებო. მე უფრო ისეთ რის იმჯერა, როცა სიხარულით კი არა, მწუხარებით გამოვიდა, ცრებლებს ღვრის მონანიებისას უფლის წინაშე. მე ამას უფრო დავიჯერებ, რომ ეს შეიძლება უფრო დადგეს უფლის წინაშე. თუ რა თქმა უნდა, ამით ჩვენ ვერ გამჟით. შეიძლება ადამიანი საერთოდ არ გამოვიდა წინ და თავისთვის ზის რომელიღაც რიგში და შიგნით მასში რაღაც ხდება. შემდეგ გადის დრო, ეკლესიის წევრიც ხდება. მე პირადად წინ არ გამოსულ ვარ. მაგრამ სადაც ვიჯექი ქეხებოდა ღმერთი ჩემს გულს, ჩემ გონებას და იქ ვტიროდი და ვინანიებდი. მაგრამ ისეთ რა ზრუფასებო, აქ გამოსულ ადამიანებს ეხმარება. მაგრამ ისეთ რა არის ზრუფასებო, ჩვენ ხშირად შეიძლება ადამიანს უყურეთ გაუხარდა, მაგრამ ფესვი უნდა იყოს თავში, გამჟდარი ღრმად. და ეს ღრმა ფესვი, რომელზეც უფალი ლაპარაკობს აქ, ეს არის ზრუფასებო, თავდაპირველად ადამიანმა უნდა შეიცნოს თავის სოდვილი მდგომარეობა. მოინანიოს და გოლგოთისკენ ცრემლით წავიდეს. იესოს ჯვარცმა გაითავისოს. როცა ადამიანი ღრმად ღებულობს უფლის სიტყვას თავის გულში, არა მარტო გონებით, არიან ადამიანები, გონებით ირწმუნეს. გადარჩენა უნდა, ცოდვების პატიება უნდათ, მაგრამ ზრუფასებო, ეს ხშირად საკმარისი არ არის. თავარი არის მარტო იესო მხსნელად კი არ უნდა მიიღო შენ, რომ ის ცოდვების პატიებელია. იესო შენ უფალად უნდა მიიღო შენ ცხოვრებაში, რომ ის შენი უფალი არის.
შეიძლება თქვა რა განსხვავება არის განსხვავება ადამიანები ჩვენ ხშირად ვეძებთ ცოდვა გვეპატიოს ავანტყოფობისგან განვიკურნო და როცა ამ ყველაფერს ვღებულობთ ჩვენ გვავიწყდება უფალს კიდევ ერთი რამე უნდა ის მარტო მხსნელი კი არ არის ის მარტო ექიმი კი არ არის შენი და მკურნალი ის მარტო შენი საჭიროებების დამაკმაყოფილებელი კი არ არის უფალო ეს მინდა და ეს უნდა მოვიდეს შემცხოვრებაში არა ის მარტო მხსნელი ექიმი და სურვილების დამაკმაყოფილებელი არ არის ის უფალია და მას უნდა რომ შენ საკუთარ უფლად მიიღო შენს ბატონად მიიღო შენს თავზე ზევით დააყენო და რას ნიშნავს ბატონი ერთ-ერთ ფსალმში წერია როგორც მონები შესქერიან თავიანთ ბატონებს ხელში და მხევლები თავიანთ ქალბატონებს ასე არის უფლის მიმართ მისი მოშიშების თვალები მიმართული ამენ ჩვენი თვალები უნდა იყოს მიმართული ჩვენი ბატონისკენ მონა თავის ბატონს უყურებს თვალებში და იმდენად არიან ზოგიერთები ზურფასებო რომ ისინი უკვე იცით რა სიტყვას არ არის საჭირო ბატონს ბევრი ლაპარაკი არ სჭირდება ისინი თვალებში როდესაც უყურებენ მას უკვე ხვდებიან რა უნდა მას მისი ჩვევა იციან, მისი ხასიათი იციან, მისი მოთხოვნილებები იციან. ასე უნდა იყოს მორწმუნე ადამიანი მომართული. შევყურებდეთ ყოველთვის ჩვენს უფალს, ჩვენს ბატონს. და უფალს რომ შევყურებდეთ, ეს არ არის ზურფასობა ახლა. დავდგეთ ჩვენ მუხლებზე და ზეცისკენ ვიყურებოდეთ ღრუბლებისკენ. არა, როცა უყურებ ჩვენ მის სიტყვას, ჩვენ შევყურებთ უფალს. როცა ჩვენ შევყურებთ მის სიტყვას, ჩვენს ბატონს შევყურებთ მაშინ თვალებში. Და ჩვენ გებულობთ რა უნდა იმ უფალს რა უნდა ჩემ ბატონს შემგან ის მარტო მხსნელი არ არის ის მარტო ცოდვების პატიებელი არ არის ის ბატონია და ის რაღაცას მოითხოვს რომელიც მე უნდა შეუსრულო მას ამენ ღმერთს დიდება ამისთვის მარტო გიხსნა უფალმა ამით დაგვაყოფილდეთ არა უფალმა დიადი დავალება მისცა ეკლესიას წადით იყავით ნაყოფიერები, მოიტანეთ მრავალი ნაყოფი, უკადაგეთ ადამიანებს, გადაარჩინეთ ცოდვილები და მე ვიქნებით თქვენთან ამბობს უფალი. ეკლესია, ისეთ ჩვენ სანამ სასწაულებს აი ამ დარბაში დაუწყებთ ყურებას და ლოდინს, დიდი სასწაულები არ მოვა. მაგრამ როცა ჩვენ სიტყვას წავიღებთ ქვეყნიერებაზე, ადამიანებს მიუტანთ სიტყვას და რამდენჯერ ყოფილა ზურფასება, მე მახსოვს ერთი ძველი როცა ახალი მორწმუნე ვიყავი ერთი ლოცვის პატარა ჯგუფი იყო. მოხუსი 5-6 დაიყო იქ გაერთიანებული. და იმ ლოცვის ჯგუფს ვინც ხელმძღვანელობდა, ეს თვითონ იყო ისეთი პიროვნება, რომელიც უფალმა განკურნა რომ მოვიდა ეკლესიაში. და ისეთ რას აკეთებდნენ? ისეთ რაღაცას აკეთებდნენ, რასაც სხვა ძმები ვერ აკეთებდნენ. დადიოდნენ, თუ სადმე მოისმენდნენ რომ ავანტყოფი არის. მივიდოდნენ, უკადაგებდნენ და უმოწმებდნენ აი მე უფალმა გამკურნა, ეხლა შენ ირწმუნე და იესო გაკურნავ შენ და ლოცულობდნენ. და ერთხელ მახსოვს, როცა ფარისეველთა ფრთებიც ხვარი ხოლმე ეკლესიაში, არა? თვითონ არაფერს არ აკეთებენ და სხვებსაც ხელს უშლიან. აღსდნენ მათ წინააღმდეგ საწერია, რომ დებმა ხელდადებით ილოსონ. ღმერთს მადლობა, დღესაც კმაყოფილი ვარ, მიაღმოჩნდი იქ, რომელმაც დავისავი ეს ადამიანები. და მეუნებიან, აბაგე იქ ილოცეს და არ განიკურნაო. იქ ილოცეს არ განიკურნა. მე ვუთხარი, კი ბატონო, იქ არ განიკურნა. მაგრამ იესოს დროს ყველა იკურნებოდა. მაგრამ თუ ორგან არ განიკურნენ, სამი შემიძლება დავასახელო, სადაც მივიდნენ და განიკურნენ ადამიანები. ერთფასობა ისეთ რა, არ უნდა მოდუნდეს. იყო თუ არა სასწაული, მათი მხრიდან როცა ავანტყოფი განიკურნა. ამინ? ეს ეკლესიაში არ მომხდარა. ის სად მოხდა? როცა ეს ადამიანები ეკლესიიდან სულით აღსილები მიდიოდნენ და ახარებდნენ და ლოცულობდნენ ავანტყოფებისთვის. თუ ვიღაც არ განიკურნა ზურფასებო, რა ვქნა ახლა? გაქვთ რომელიმეს პრეტენზია, რომ ყოვლისშემძლე მკურნალები ხართ? მე არ მაქვს მოგის პრეტენზია. ვერძიდება ამავე დროს გვინახია ჩვენი ლოცვის ზურფასებო, როცა ავანტყოფები, დავრდომილები, ლოგინად ჩავარდნილები ამდგარ ამ ფეხზე ზურფასებო და ისინი ადიდებდნენ შემდეგ უფალს. რა ვქნათ ახლა? თუ სადღაც არ განიკურნა ვიღაც, აღარ ველოცოთ? ჩვენ ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ და დანარჩენზე უფალი არის პასუხისგებელი. უკადაგი ადამიანებს, აუწყე ღმერთის სიტყვა ადამიანებს, მიიტანე ის უფალმა რაც დაგავალა შენ, დანარჩენზე უფალი არის პასუხისგებელი. ფოსტალიონმა რომ მოგიტანოს ახლა შენ, წერელი და გმაყოფილი არ დარჩე შენ, ფოსტალიონი არის დამნაშავე? როგორ ფიქრობთ? ხო ვერ მოსთხოვ პასუხს, მე რა გიტყვი? ის გეტყვის, მე რაც გავომატანეს ის მოგიტანე შენ?
Zirpaseba. Ratsupalma gamugvatana. Ეს წერილი ჩვენ ფოსტალიონები ვართ, მიუტანოთ ადამიანებს. Და უთხრათ ისეთ რა, უფალი ამას ლაპარაკობს. იესო მოვიდა. Და იესო გველოდება იქ. მოინანი. განკურნება გინდა, იესო მკურნალი არის. Halleluja, ღმერთს დიდება. Ნახავ ძვირფასებო მერე, როგორი გამოღვიძება მოვა უჯრედებში. Ისე ძალიან ჩვენ გვიხდება დიდი ძალისხმევა ჩავდოთ და ყველას ვეუბნებით უჯრედებში სიტრა ხალხო ნუ ჩაიკეტებით უკადაგეთ ხალხს და ერთ-ერთი ძლიერი მომენტი უჯრედის გამრავლების სიტრა არის ის კი არ უნდა დაждებიან მორწმუნეები და ჩაი და ყავა იქ ნამცხვარი თბილი სიტუაცია და აბარაკობენ საუბრობენ და ძალიან კმაყოფილები არიან დამთავრდა უჯრედი მათ მოზიარებო კონდათ ჩაეხუდნენ ერთმანეთს წავიდნენ სახში კმაყოფილები ვის არ სიამოვნოს მეგობრული წრე ყველას არა კარგია იქ, მაგრამ ზვირფასებო, ხშირად ის მეგობრული წრე და ის კომფორტი უნდა დაირღვეს. Იქ ახალმოსულები უნდა იყვნენ. ახალმოსულები, რომლესაც მოინახულებ, წახვალ, მიხვალ ოჯახში, ისე კი არა რომ დაждდე და თავი მოაბეზრო იმ ადამიანებს. არიან ასეთებს მივლენ, სტუმრად დაждდებიან. Sanam ari uakhshmeben bolomde ikidan mere ar modian da meore cheizba aseti stumari isit mains da mains sasurveli ari qos qdebit mains da mains sasurveli ari ikneba mitumetes tu ojakhshi imdeni araferi ara aqt abidom sheni stumrobitas tavi ar moabezro aravis magram iqavi postalioni sitqis mimtani midi sheni moziareobas drouli iqos sheni gjdomas drouli iqos pativietsi mis dros pativietsi mis finansebs mis sashualebebs aket კიდევ იქით მიიტანე რაღაცა თუ სახში ბავშვები ყავთ კანფეტი მიიტანე რაღაცა გააკეთე და დროზე წამოდი იქიდან მაგრამ ის გატარებული დრო იქ რომელიც იქნება სადაც შენ ღმერთის სიტყვას მიიტან ის ნაყოფიერი იქნება და შენ სასურველი იქნები კიდევ რომ მიხვიდე და მოისმინონ შენი სიტყვა ჰალელუია არის ზურფასო ბევრი რა ამიტომ ვიცოდეთ ყოველი ჩვენთაგანი ვართ מחარებელი ამინ ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის ჰალელუია მოდი ზრუფასებო, ჩავიდოთ ყველამ გულში ეს, ჩვენ ვართ სიტყვის מחარებლები და ჩვენ ეს სიტყვა უნდა მივიტანოთ ადამიანებამდე. ამენ. ჩვენ გულში ღრმად უნდა ჩავიდოთ ეს სიტყვა. ესეთ რა არის ზრუფასებო? ამას ვინ აკეთებს? რასაც ახლა ვლაპარაკობ, ის ადამიანი ვერ გააკეთებს, ვინც გზის პირზე დათესილია, თვითონაც რომ არ მიუღია დაღსდა. ის ადამიანი ვერ გააკეთებს ამას, ვინც კდოვან ადგილზე არის დათესილი და ვისაც ცოტა იყო, კი გაუხარდა, აღმოცენდა. მაგრამ ისეთ რა, რაღაც პერიოდამდე მისი საქმეები კარგადაც მიდიოდა. მაგრამ შემდეგ რა ხდება? როცა მოდის დევნა, გაჭიროება რაღაც პრობლემები, როცა ფასის გადახდა ხდება საჭირო, ამ დროს ის რა ხდება? ადამიანი სტუნდება. როცა ფასის გადახდა საჭირო უკვე, ისიც ადამიანი უკვე ფიქრობს, ღირს ეს ამათ, რომ მე მლანძღონ, მდევნონ, დამცირებული ვიყო. ამბობენ ალბათ ეს არ ღირს ამათ და შემდეგ ვარდებიან გზიდან. მათთვის ქრისტიანობა ისეთ პოპულარული არის. ქრისტიანობა სადამდე? სადამდე ყველაფერი კარგად მიდის და მიღებულები არიან. მაგრამ ზურფასებო, მორწმუნეობა შენთვის პოპულარული სანამ არის ზურფასებო, მანამდე კი არ უნდა იყო მორწმუნე. როცა შენ გდევნიან, მაშინაც უნდა იყო მორწმუნე. ამენ. როცა შენ გამცირებენ, მაშინაც უნდა იყო მორწმუნე. როცა შენ ცხოვრებაში პრობლემები მოგივიდა, მაშინაც უნდა იყო მორწმუნე. ამენ. იმიტომ რომ უნდა იცოდე, შენ რისთვისაც ფასი ხდი? ის ღირს ამათ. შენ იმ ფას ვერ გადაიხდი, რასაც იმსახურებს ის დიდება და მადლი. მაგრამ თუ რაღაც ის გაღება გიწევს, გაიღე სიხარულით. გააკეთე სიხარულით. ძმებო, განსასწრებში უსავარდებითო. პეტრე მოციქული ამბობს, გიხაროდეთ ამბობს. წარმოიდგინეთ თქვენ, შეიძლება ახლა უფულო ადამიანს უხაროდეს, მოდი ადამიანურად თქვათ. ავანტყოფ ადამიანს უხაროდეს. გდევნიან და გიხარია. გლანძღავენ და გიხარია. შეიძლება თქვა, რომ დებილი ხარ არის ეს ადამიანი. ლანძღავენ და გულში უხარია. ახლა გარეგნულად თუ გამოიყურები ასე, იმ დღეს უნდა დაიწყებ ახლა ხარხარს, მაგრამ შენ შიგნით. მოციქული პეტრე და იოანეს სემეს. მაგრამ რომ მოდიოდნენ რა წერია? უხაროდათ. ერთი რაღაცა უხაროდათ მათ. ქრისტეს სახელის გულისთვისო ღირსი გავხდითო. სხვანაირად პეტრე ზურფასებო, ფშიშარა კაცი არისო. როცა იესოსთან მოვიდნენ და საპატიმრებლად მახვილი იძრო და ყური ჩამოათალა ღვთისმთავრის მონას. ყური ჩამოათალა მას, მაგრამ იესო მის ყური აიღო და ისევ მიადო უკან. დააწყნა რა პეტრე, მის ყურს არაფერი დაუშავებია. მაგრამ პეტრე ხედავთ შემდეგში, როცა ქრისტესთვის თავდადებული გახდა.
შეურაც ყოფაც აიტანა და უხაროდა ქრისტე ჩემი გულისთვის მოკვდა და მეც ღირსი გავხდიო რომ მისი გულისთვის მეც მომხდა ერთი ჰალელუია ღმერთს დიდება ზრფასება და მე მინდა გითხრათ ჩვენი ეკლესიის წინათაობა იზმები ჩვენი ეკლესიის პირველი მსხემსი და კიდევ მისი თანამსახურნი როცა ისინი მიდიოდნენ საპატიმროში და იჭერდნენ ქრისტეს სახელის გულისთვის მათ უხაროდათ ისინი აქეთ ეკლესიას ამხნევებდნენ საპატიმროში ისხდნენ და ხელნაწერებს წერდნენ სახარებას რაღაცებს წერდნენ საგალობლებს და უგზავნიდნენ გარეთ ეკლესიას რომ ეკლესიას წაეკითხა ღმერთს მადლობა მთავობისთვის ამას ვინ აკეთებს ვის გულშიც ღმერთის სიტყვას ფესვი აქვს შინ ეს გამჯდარი ამენ ღმერთს დიდება ამისთვის შემდეგი ნიადაგი ჩვენ ხედავთ ზრფასებო აქ არის კიდევ ანუ კიდევ აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ რომ ჩვენი ქრისტიანობა და ჩვენი მორწმუნეობა და ჩვენი ამ ეკლესიისადმი კუთვნილება არიან ადამიანები სანამ ეკლესია პოპულარულია და წარმატებულია სიამოვნებით იმ ეკლესიაში ყოფნა როცა ეკლესიას რაღაცა პრობლემა ემართება შემდეგ და ვიღაცები ცუდად მოდიან ეკლესიის წინააღმდეგ არიან ადამიანები რომლებიც ირჩევენ რომ სხვაგან შეაფარონ თავი მე მინდა გითხრა ზრფასებო მანამ კი არ უნდა იყოს შენ ქრისტიანი და ამ ეკლესიის წევრი სანამ პოპულარული არის ეს არამედ ყოველთვის ნუ ჩვენ ეკლესიის წევრობა პოპულარული ჯერ ამ ქვეყანაში არ ყოფილა არის დროს მაგრამ მე მჯერა რომ ეს დროს მოდის რომ უფრო მეტად და მეტად გამოჩენილი ხდება ეკლესია მაგრამ რა თქმა უნდა ამ მომენტებში არ არის გამორიცხული ეს მოგსას გეგმები კონდეს ამიტომ ჩვენ უნდა ვლოცულობდეთ რომ იესოს სახელით დაიცხროს მისი ყოველი გეგმა ჰალელუია ღმერთს დიდება ზრფასება ამიტომ მოდი ჩვენ გულში ღრმად ჩავიდოთ ღმერთის სიტყვა და ფეს მიუცეთ გასაკანს და ჩვენ ცხოვრებაში თუ მოდის განსასწელები დევნა გაჭიროება გვახსოვდეს ისე უფლის სიტყვა ერთი რამ გახსოვდეს არ არის ასე რომ შენ თქვა რა ვქნა თუ ასეთი ნიადაგი არის ჩემი გული არ არის შენი გული ასეთი ნიადაგი ეს იმაზეა დამოკიდებული შენ როგორ რეაგირებას მოახდენ ღმერთის სიტყვაზე ისეთი იქნება შენი გული როგორც მიიღებ ღმერთის სიტყვას ის ღმერთის სიტყვა თუ ქვიანია კლდოვანია უფალი დაამუშავებს მას მისი სიტყვა დაამუშავებს მას მისი სიტყვა თვითონ მცენარეს აქვს ასეთი თვისება ზურფასება როცა ჩააგდებ მას ის თვითონ ფესვებს უშვებს თვითონ უშვებს ფესვებს ზურფასება შენ ხელი უნდა შეუწყო მხოლოდ მას ფესვებს თვითონ გაიდგავს გულში მესამე ნიადაგი კიდევ ერთი ნიადაგი რომელსაც ხედავ ჩვენ ეს არის ეკალთაშორის დათესილები ასენი სხვა კლასი იყო უკვე ჩვენ ხედავ ზურფასება რომ ეკალთაშორის დათესილების ხალხი იყვნენ მათაც მიიღეს ღმერთის სიტყვა თუ ესენი კლდოვან ადგილზე დათესილები უფრო ხანმოკლენი იყვნენ მათგან განსხვავებით ეკალში დათესილები ზურფასებაა ხედავთ რომ ისინი მორწმუნის სახეს ატარებდნენ ესის ადამიანები იყვნენ ეკლესიაში შეიძლება ღვაწლმოსილებიც იყვნენ ეკლესიაში გარეგნული ნიშნებით შეიძლება ისინი იყვნენ შემწირველნიც მიათედის მოქონდათ ეკლესიაში შეიძლება რაღაცა საკეთებდნენ კიდეც და რაღაც დროის განმავლობაში ნაყოფიერები ჩანდნენ მაგრამ ეს ადამიანები ზურფასებო იმით გამოირჩევიან რომ ესენი ზედაპირულად ისმენდნენ ღმერთის სიტყვას მათაც ღრმად არ ჩაუდიათ ღმერთის სიტყვა თავიანთ ცხოვრებაში და მათ ცხოვრებაში შემდეგ მოდის რა ზურფასებო ჩვენ ხედავთ რომ ეკლები იყო როგორც იესომ განმარტა სიმდიდრის ადამიან ტოლვა ეს იყო ქვეყნიური გულისთქმანის სტუნებები რომელიც მოვიდა მათ ცხოვრებაში და თანდათან მათ რაღაც დროის შემდეგ გაუქრათ ინტერესი სათასასუფევლისადმი და სულიერი საკითხებისადმი თანდათან ადამიანებში ისინი რა არის ის კარგავენ ინტერეს ეკლესიისადმი ინტერეს მსახურებისადმი სულიერი საკითხებისადმი და თანდათანობით მათ ცხოვრებაში როცა ისინი არჩევნის წინაშე დგებიან პირველ ადგილზე უფრო მეტად აყენებენ რა სიმდიდრეს ჯერ მოდი ავიღოთ ისეთ სასტურ რეალურად ემუქრება ეკლესიას ჯერ ავიღოთ ზურფასებო ჩვენ შორისა რა მე მართლა ვიტყვი რომ ვინ არის რო თქვათ ახლა მდიდარი მეტნაკლებად შეიძლება ვთქვათ ზოგი უფრო შეძლებული იყოს ზოგი ნაკლებად შეძლებული და ზოგი კიდევ გაჭირვებული ეს არის ეკლესიაში მაგრამ ერთ რაღაცას დავაგვირდი რომ ადამიანები რომლებსაც სამსახური არ გააჩნიათ
დადიან ინტენსიურად მსახურებებზე, ჩართული არიან კიდევ მსახურებაში, უკადაგებენ ადამიანებს, სულიერი საკითხებისადმი ინტერესი მათი მაღალი არის. მაგრამ რა თქმა უნდა, ლოცულობენ ეკლესიას ლოცულობს რომ მათი შოვნ სამსახური. შემდეგ შოულობენ სამსახურს, ვერ ვიტყვი რომ იმ სამსახურში ხლა მათ იმდენს უხდიან რომ გამდიდრდებიან. Მაგრამ ისეთ რა არის რომ თანდათან ხედავთ რომ იკარგება ინტერესი. Და მიზეზი ხდება მე მუშაობ, დრო არ მაქვს. Მაგრამ თუ ჩვენ სიმართლეს შევხედავთ თვალებში, ჩვენ დრო ნებისმიერ დროს ვერ ვიტყვი, მაგრამ კონკრეტულად დაგიგმო შენ. Შენი სამსახურის იქით ეკლესიაში როდის უნდა მიხვიდე და მსახურებისთვის რა დრო უნდა გამოყო, უფალი შეგიწყობს ხელს ამაში. ადამიანები მიეჩვენენ და ზოგიერთი ამბობს ისეთ კვირას ის სახში ზის და თუ შეეკითხებ იმას, რატო არ იყავი მსახურებაზე, რა ვიცი, აბა სამსახური აქეთ იქით ის, მაგრამ ამ დროს შეიძლება ის სახში იჯდა. დაკარგა ამ ადამიანმა უკვე სულიერი საკითხებისადმი ინტერესი. სასუფევლისადმი ინტერესი დაკარგა. იესოს სიტყვისადმი და იესოს დიადი დავალებისადმი ინტერესი დაკარგა ამ ადამიანმა. მიზეზი სამსახური გახდა. ძვირ ფასებო. ისეთ რა, შეიძლება ერთ-ერთი მიზეზი იყოს, მაგრამ შენ როს არჩევნის წინაშე დგები. Შენი არჩევანი გადახარე ყოველთვის იქითკენ, რომ შენ დრო გრჩებოდეს უფლის მსახურებისთვის. Და უფალი გაგურთხებს შენ. ასეთი ადამიანები თანდათან ხედავთ ჩვენ. გადაიხარნენ, დაკარგეს სულიერი ინტერესი და ბოლოს უკვე რა არის ცით, თავიანთ თავს უკვე მორწმუნეებსაც აღარ უწოდებენ. აი ასე იხშობა ღმერთის სიტყვა. მაგრამ ღვთისმადლით ხედავთ რომ არის ასევე ნიადაგი, კეთილი ნიადაგზე დათესილი. აქ ხედავთ ჩვენ რომ ღმერთის სიტყვა სამ ნიადაგზე დათესილი ღმერთის სიტყვა და ამ ნიადაგის მატარებელი ადამიანები არიან როგორი? ისინი უპირობოდ იღებენ ღმერთის სიტყვას. რადაც არ უნდა დაუჯდეთ, ძვირფასებო, ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც ზეციდანშობილები არიან, რა თქმა უნდა, ღებულობენ ღმერთის სიტყვას. რადაც არ უნდა დაუჯდეთ, ისინი მაინც ღმერთის სიტყვის ერთგულებად რჩებიან. ასეთ დრო ზურფასებო, ისინი ერთგული ქვეშერდობები რჩებიან სათასასუფევლისა. ვერც სატანას, ვერც სიმდიდრეს, ვერც ზურფასებო სხვა, რაც კი მოდის ქვეყნიერებაზე, არ შეუძლია რომ მოაშთოს მასში ღმერთის სიტყვა. მოდის განსასწრებელი, ღმერთის სიტყვის მოწინააღმდეგე არის ეშმაკი, არის საკუთარი სხეული და არის ქვეყნიერება. და თუ კი ადამიანი ღრმა ჩაიდებს სიტყვას გულში და გადაწყვეტავს რომ რადაც არ უნდა დაუჯდეს, ის მაინც ერთგული იქნება იესო ქრისტესი, მისი სიტყვის და ერთგული ქვეშერდომი იქნება სათასასუფევლისა. ასეთი ადამიანი ღმერთისგან პოულოს მადლს, მოდის ღმერთის ძალა მის ცხოვრებაში. ჩვენ კი არაფერი შეგვიძლია, უფალი ჩვენს გადაწყვეტილებას სცემს პატივს და ერევა ჩვენს გადაწყვეტილებაში და მოქმედებს ჩვენს ცხოვრებაში. რადაც არ უნდა დაგუჯდეს, ჩვენ უნდა ვემსახუროთ ღმერთს, ზურფასებო. ასეთი ადამიანის გულები, ზურფასებო, არის სუფთა გული, კეთილი გული და ყოველთვის ამ ადამიანებს, ზურფასებო, აქვს ცხოვრებაში ერთი მიზანი. ისინი ღმერთის სიტყვას აძლევენ თავისუფლებას თავიანთ ცხოვრებაში და ღმერთის სიტყვა ფორმირებას უკეთებს ადამიანის ცხოვრებას, ხასიათს, თვისებებს. ჩვენ უნდა შეუშვათ ღმერთის სიტყვა ჩვენს ცხოვრებაში, რომ ვიყოთ ნაყოფიერები. ამინ. გვაგურცხოს უფალმა, ზურფასებო, რომ ეს სიტყვა, ზურფასებო, იყოს ნაყოფიერი, დათესილი ჩვენს გულებში, რომ სათასასუფევლის ერთგული ქვეშერდომები ვიყოთ ჩვენ ყოველთვის. ამინ. ღმერთს დიდება და მადლობა. ამიტომ მოდი, ზურფასებო, მთესველი იესო ქრისტე იყო და იესო ქრისტემ დათესა ამ ქვეყანაზე ასევე კეთილი თესლი და კეთილი თესლის მატარებელი ადამიანები. ჩვენ დღეს მთესველები ვართ, ზურფასებო. ჩვენ უნდა ვთესოთ ღმერთის სიტყვა. ჰალელუია. და ღმერთის სიტყვა ითესება თვითონ ჩვენს გულებში. მოდი მივიღოთ, ზურფასებო, და ყოველი ჩვენ დაგანე ვიღოთ, ზურფასებო, კეთილი ნიადაგის მატარებელი. და ვთხოვოთ უფალს, რომ უფალო, ჩემი გულის შექმენი კეთილ ნიადაგად, რომ შენი სიტყვა თავსდებოდეს ჩემში, შენი სიტყვა მოდიოდეს ჩემში, შენი სიტყვა ღრმად იდგავდეს ფეს ჩემს გულში, ჩემს ცხოვრებაში, რომ ყოველთვის მე კეთილი ნაყოფების მომტანე ვიყო. ამინ. ამინ. გინდათ ნაყოფიერები იყოთ უფლის წინაშე? ვის უნდა რომ ნაყოფიერი იყოს უფლის წინაშე? ფასებო. შენი გული გახსენი უფლისთვის.
პატივი მიაგე ღმერთის სიტყვას შეცხოვრებაში და განადიდე უფალი. რადაც არ უნდა დაგიჟდეს, ნუ დაიხე უკან. გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს მისი სიტყვა. Დანარჩენი ზრფასებო, რაც არ უნდა მოვიდეს ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენ ყველაფერს გაუძლებთ, გადავიტანთ. Განსასწრებელი არავის არ ხსიამოვნებს თავის დროზე, მაგრამ როცა გაივლის რაღაც პერიოდი დროისა, როცა უკან მოიხედავ შენ, აღა უფრო ხელებს და იტყვი დიდება შენ უფალო. Შენ იყავი ჩემი ღმერთი მაშინაც, დღესაც ჩემი ღმერთი ხარ და უკუნისამდე ჩემი ღმერთი ხარ შენ. Ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. Დადგება დრო, როდესაც ეკლესია წარსდგება იესოს წინაშე. Როდის იქნება ეს ჩვენ არ ვიცით, მაგრამ მე მინდა დღეს ყველას გითხრა ზრფასო ძმაო, დაო. Ახალგაზრდებს, მოზარდებს, ყველას, ვინც არის ამ დარბაში, დადგება დრო, ჩვენ ყველა დავდგებით ღმერთის წინაშე. დღეს უნდა იესოს შენთან მეგობრობა, შენთან ურთიერთობა მაქებელმა თავის შეიქოს რითი, რომ მიცნობს მე, რადგან მე ვარ უფალი, რომელიც ვიქმს სამართალს, წყალობას ქვეყანაზე, ღმერთს დიდება და მადლობა. Ამიტომ დიდი პრივილეგია, რომ ვიცნობთ უფალს. Ему пальцом мерить мартовскую гниеребас.